აი აქ ჩაკეტეთ რაღაცა, გააკეთეთ ისეთი რომ ისე რომ ვეღარ შევიდეს. ფეხით მოსიარულე ხო, მაგრამ მანქანით ვეღარ შევიდეს ადამიანი. ამიგე? შევა, ისე შეუქმენით სიტუაცია, რომ ბარიერი ისე იყოს, რომ ვერ შედიოდეს მანქანა. რა ცნობიერება თუ არ ვთესეთ, თუ არ ჩაუბეჭდეთ, თუ არ აუხსენით, ხო? არ გამოვა ისე. და განმომარტეთ, რომ საქციელი არასწორია, რასაც ხედავთ თქვენს გარშემო, იმიტომ რომ სადაც ჭამენ მათ გარშემო ნაგავი ყრია. და რო ეუნები, რომ ეს ნაგავი რო ყრია მოსულად, გიასნია გეუნებიან არას. თუმცა შეიძლება მათ შორის იყოს ვინმე თავხედი, გამიგე? და იმ წამთვის გისმენს და ის ეძებს პრიჩინას, რომ შენ რაღაცაში შეგედაოს, მაგრამ შენ როცა ადეკვატურად უხსნი საქციელს ადამიანურად, ხო? ის მერე ხვდება და ის გეუნება და დაჟე გეთანხმება და შეაგინებს კიდევაც, რომ არასწორ საქციელს, რა თქმა უნდა, აგინებენ ძმაო. ხო და აი ეს ბევრი თავხედის გადაგდებულია, შეიძლება თავხედს გადავაწყდეთ და თავხედი გვეტყვის, რომ იცი რა არასწორია. ხო და რომ არის არასწორი ერთხელ, ორჯერ და ყველა რო ასე მიაწვდიან. ნახე რამდენი ყრია, აი შეხედე. აი ეს არის გავსებული. აი აქ ნებისმიერი ვინც შემოდის, სტუმარი ადგილობრივი რაღაც და რო ხედავენ, აი მოსეირნობს და ხელში უჭერია ქილა, აქ ურნებიც არ ადგას. და წარმოიდგინეთ, დაინახა აქ და ნაგავია, ნაგავს სად გადააგდებს? იასნია ნაგავში და აგდებს ნაგავზე. მეტი კი სხვაგან კი არსად არ გადააგდებს. სადაც სუფთა არის, აი ამ ადგილას არ დააგდებს. რატო არ დააგდებს? იმიტომ რომ იტყვის რომ აი აქ სუფთა არის და აგერ აქ არის ნაგავი და ჩააგდებს ნაგავში. იმისი უვისი ტვინი სხვა ლოგიკას ვერ პოულობს. იმას ვერ ხვდება, რომ უკან უნდა გაიყოლიოს და აი ამაზე უნდა თქვას ამის დამგდების ყველაფერიო რა. შეიგინოს, დაიწყევლოს და ასე შემდეგ, რა ვიცი, ყველაფერი უნდა ეთქვას, არასწორი. ხო და რა ვიცი, აი ესე როცა უხსნით ერთმანეთს, გამიგე, ადამიანებს ასე ვეხმარებით გარემოს, დედაბუნებას, ჩვენ მომავალს ვეხმარებით. და მერე ვიღაცა თავხედი მეტყვის, რომ თუ გაწუხებს, მიდი დააიღეო. აი ზუსტად უნდა დაგიჭიროს კაცმა და ეს ყველაფერი უნდა გადაგაყლაპოს. და ამას შენი თვალები და შენი ცნობიერება რო უყურებს და რო შენი ტვინს რო გონია რომ ვერ ხედავენ, მე გეუნები ძმაო ხედავენ, მე თუ ხედავ, ესე იგი საზოგადოება ხედავს. მე სპეციალურად ვიღებ ამას, რომ საზოგადოებაში ვთესავ პრობლემას. და ვთესავ ცნობიერებას, რომ ეს პრობლემა მოსაგვარებელია და მარტო მე ვერ მოვაგვარებ, ეს არის ყველას მოსაგვარებელი, ყველა ჩვენთაგანის. ნახე რა დღეშია. აი ნახე რა დღეშია. ხვდებით ეხლა რა დღეში აგდებენ? და რო ვიძახი რომ აი ჩაკეტეთ, კამერები დააყენეთ და აკონტროლეთ თავხედები. ნახე რა დღეშია. და თუ გაწუხებს მიდი აიღეო. აი ეს ყველაფერი უნდა გაჭამოს ადამიანმა თავხედს. აი ეს ყველაფერი. წარმოიდგინე მე რაღაცა მონაკვეთებს დავდივარ, ისეთ ადგილებში დავდივარ, რომ სადაც 100% ვიცი, რომ ხალხი მიდის, ხედებით ტკბებიან, ძღებიან და იქვე ტოვებენ თავიანთ ნასუფრალს. იშორებენ ხელიდან. აქ ახალგაზრდაც ამოდის, უფროსიც ამოდის, ანუ ვინც იცის ეს ადგილი, უცხოელი იქნება თუ ნებისმიერი ხელები გაიწმინდა გადააგდო.